მოგესალმებით, მე გახლავართ მარიამ ლაშხი, ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის აფილირებული პროფესორი, საქართველოს პარლამენტის დეპუტატი და ასევე ვარ კანდიდატი დოქტორის ციფრული ეკონომიკის განვითარების მიმართულებით. მოგეხსენებათ, დღეს მსოფლიო ინდუსტრიული რევოლუციის ახალ ეტაპზე იმყოფება და ინოვაციებისა და ტექნოლოგიების როლი კიდევ უფრო დიდ როლს იძენს ქვეყნის განვითარებაში და ზოგადად მსოფლიოს ფორმირებაში. ინოვაციების პოლიტიკის შექმნის საწყის ეტაპებიდან ვიყავით ჩართული ამ პროცესში, გახდით ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე და როგორც იცით, ინოვაციებს ზოგადად და ტექნოლოგიებს არც ასაკი აქვთ და არც სქესი. ძალიან მნიშვნელოვანია ინკლუზიური ეკონომიკის განვითარებისთვის თითოეული ჩვენგანის აქტიური ჩართულობა და რაც მთავარია თანასწორი და თანაბარუფლებიანი ჩართულობა. ჩვენი კვლევა შეეხება ფემტექს, ანუ ქალების ტექნოლოგიებში ჩართულობის მიმართულებას და ჩვენი ინტერესის სფერო წარმოადგენს იმ უთანასწორობის და არათანაბარ ჩართულობას, რაც დღევანდელ დღეს არის, ამის გამოსწორებას. ჩვენი კვლევა შეიმუშავებს რეკომენდაციებს როგორც საკანონმდებლო მიმართულებით, ასევე იმ ღონისძიებების თუ რეფორმების გატარების მიმართულებით, რაც კიდევ უფრო გაახალისებს ქალების ჩართულობას ტექნოლოგიებში. მე თვითონ ქალი ტექნოლოგიების მიმართულებით მაქვს განათლება მიღებული, საინჟინრო და საინფორმაციო ტექნოლოგიების მიმართულებით და კიდევ უფრო მეტად ხვდები თუ რამდენად დიდი როლი შეუძლიათ ქალებმა ითამაშონ ამ მიმართულების განვითარებისათვის. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ერთ-ერთი მიმართულება, რაც კვლევისაგან წარმოადგენს ფემტექი, რაც წარმოადგენს ქალებთან დაკავშირებ ბული ტექნოლოგიების განვითარებას. ჩვენ ვიცით, რომ ისეთი გამოგონებები, როგორიც არის მაგალითად სარეცხი მანქანა, უთო, მაგალითად ისეთი აპლიკაციები, როგორიც არის ორსულობის აპლიკაციები და სხვა, რაც ქალებთან არის დაკავშირებული, შექმნილია და გამოგონებულია ქალების მიერ. ამიტომ ჩვენ ვიცით, რომ დღეს სოფლიო საჭიროებს ისეთ გამოგონებებს და ისეთ მიგნებებს, ისეთ ტექნოლოგიებს და ინოვაციებს, რაშიც ქალების როლი ძალიან დიდი იქნება და იმედი მაქვს, რომ გაზრდილი ინოვაციებში ჩართულობა ქალების კიდევ უფრო ეფექტურად წარადგენს საქართველოს მსოფლიო ბაზარზე, როგორც ტექნოლოგიების და ინოვაციების განვითარების რეფორმატორ ქვეყნად. განვითარება საზოგადოებრივი და სოციალური პასუხისმგებლობის ნაწილია. ამ უკანასკნელს კი სქესი არ აქვს. ამდენად, ქალთა ჩართულობის გაზრდა წინსვლისთვის საჭირო პროცესებში არსებითად მნიშვნელოვანი ნაბიჯია. სერვისების განათლების სამუშაოს თითქმის აბსოლუტური უმრავლესობა ციფრული სამყაროს ნაწილია. დღითი დღე იზრდება სამუშაო ძალის მოთხოვნაც და ვფიქრობთ, რომ ქალების ჩართულობა გაამარტივებს სამუშაო პროცესებს ტექნოლოგიურ ინდუსტრიაში და ასევე შეიტანს განსხვავებულ ხედვას, რომელიც გაამრავალფეროვნებს შედეგებს. ცვლილებისთვის უმთავრესი ინსტრუმენტია დისკუსია განურჩეულ სქესისა, ასაკისა და პროფესიისა, რათა გადაილახოს ის გამოწვევები, რასაც უკავშირდება ქალების ჩართულობა ტექნოლოგიურ ინდუსტრიაში და ასევე ინიცირება მოხდეს იმ ცვლილებების საჯარო სამართლის ან სხვა სექტორებში, რომლებიც საჭიროა ქალთა როლის გაძლიერებისთვის ტექნოლოგიურ ინდუსტრიაში. ახალო ახალგაზრდების დაინტერესება განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ზოგადი საკვლევი საკითხების პოპულარიზაციასა და პრაქტიკული გამოყენების დანერგვისთვის. აკადემიური დაწესებულებების მხრიდან აქტიური მხარდაჭერა ბევრად ამარტივებს კომუნიკაციას დაინტერესებულ მხარეებს შორის და კონკრეტულად უნივერსიტეტების ჩართულობა ჩვენ სტუდენტებს გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მხარი დაუჭიროთ აზრს, რომ თანასწორუფლებიანობა არის სწორედ ის ფაქტორი, რაც განაპირობებს სწრაფ და ხარისხიან განვითარებას.